ხოლმე სიკეთის ბოროტებაზე. გამარჯვებას როგორ აღნიშნავენ საქართველოში მცხოვრები ინდოელები ამ დღესასწაულს სალომე მომცემლიძე სწორედ ახლა გვიერთდება პირდაპირ ეთერში. დილამში და ბიცა. ხდება. რაგაცია და უნდა გაგეგრძელებინა ცოტა. სარი მაცვია მე და რას წარმოვიდგენდი დღეს დილას თუ ინდოეთში გავატარებდი ხედავთ ინდურ ტრადიციულ ცეკვას რომელიც სიმბოლოებით არის დატვირთული როგორც ვიცით ინდოეთში ყველა ჟესტს აქვს თავისი სიმბოლო სწორად აღნიშნე მაიკო დღეს უბრალოდ ინდოეთი აღნიშნავს დივალის ფესტივალს რომელიც არის სინათლის ფესტივალი და რა თქმა უნდა არც საქართველოში მცხოვრებმა ინდოელებმა გამოტოვეს ეს დღესასწაული და უკვე ემზადებიან იმისთვის რომ ხვალ აღნიშნონ როგორც ხედავთ უკვე იხატება სინათლის მხატვრობა, რომელიც თქვათ ესეც ინდოეთის დამახასიათებელი მხატვრობაა, როდესაც მიწაზე იხატება სხვადასხვა ფერებით, სხვადასხვა გამოსახულება, ამ შემთხვევაში ვუყურებთ სინათლის. ჩემთან ერთად არის დარისპანი, რომელიც გვეტყვის თუ რა დღესასწაულია დივალი. გამარჯობა, ჩვენ აღნიშნავს უკვე მესამედ დივალი საქართველოში. Diwali არის სინათლის დღესასწაული, იმიტომ ეს არის ბნელი გამეხდება და იქ ესეთი იმდრე ღმერთი დაბრუნდა თავის სახში, დიდი ომის შემდეგ და მთელი ქალაქი აინთო ამ სანთელები, ერბოთი, მაშინ ერბო იყო და ეხლა და იმის შემდეგ სუდ დაიწყო და ეს არის ინდოელებისთვის როგორც ახალი წელი, სახლები ასუფთავებენ, ერთმანეთთან საცუღრები მიაქვს, მეგობრებთან მიდიან. და არის აი ინდოელებისთვის აი ყველაზე დიდი დღესასწაულია და აქ ახლა ჩვენ აღნიშნავთ და თან ვიცი რომ არის პანდემია, კოვიდია, მაგრამ მინდა გითხრა რომ ჩვენ ყველა კოვიდის რას შეზღუდვები არის იმას ყველას მივხედავთ და კიდევ ეს არის რომ ყველა ინდოელი ვინც ახ მოდის არის ასრილი და ამ დღესასწაულზე მინდა გთხოვ ყველა ქართველი ჩვენი მეგობრებს რომ აისრით, იმიტომ სხვა გზა არ არის აი ეს ასრა აუცილებელია რას მალე გავაკეთოს ის მალე გავხსნების ქვეყანას დღეს ცოტა უფრო მცირედი შემოიფარგლეთ დივალის ფესტივალზე სწორედ პანდემიის გამო თუმცა კი იქნება აუცილებლად ცეკვა ტრადიციული კერძები სიტკბო ტკბილეული არის რა თქმა უნდა წარმოდგენილი აქაც მხატვრობა დაგხვდებათ და ეს შეგვიძლია ვნახოთ თუ რა ტკბილეულება დაგხვდებათ ხვალ ვინც აქ მოვა სტუმრად გავსინჯოთ ეს რა არის ახლა ლადუ სერიალებიდან ყველა ქართველმა ისი ლადუ რა არის? რა გემრიელია, ეს არის ფქვილი და შაქარი, ხო? კი. ძალიან გემრიელია, ჩემი ბავშვების ტკბილეულია. რაც თავარია, უნდა აღინიშნოს, რომ ყოველწლიურად ხდება ინდოეთში ამ დღესასწაულის აღნიშვნა და ყოველწლიურად ყარდება რეკორდი სინათლის ანთების, ხო? ეს ქალაქი სადაც ეს ხდება, საიდან ეს დაიწყო, იმ ქალაქში ყოველ წელს ამ წელს 1 მილიონი სანთელი ანთე გუშინ. ყოველ წელს წინა წელის რეკორდს ხსნიან, რომ უფრო მეტი სანთელები ანთოთ. ესე იგი, როგორც გითხარი, ეს არის ძალიან ესეთი პოზიტიური დღესასწაული, მასშტაბური დღესასწაული მთლიანი ინდოეთში. ძალიან დიდი მადლობა დარისპან. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ მილენიუმის სასწავლო უნივერსიტეტის ეზოში მოხდება დღესასწაულის აღნიშვნა და ვისაც სურვილი ექნება, შეუძლიათ მობრძანდეთ, თუმცა კი მთავარი მოთხოვნა, რა თქმა უნდა, ეს არის რომ ვიყოთ ვაქცინირებული და დავიცვათ წესები. ჩვენთან ერთად არის რექტორი უნივერსიტეტის, რომელიც გვეტყვის თუ რატო შეუერთით თქვენ ამ დღესასწაულს. პირველ რიგში დიდი მადლობა აღნიშნავ რომ არა მარტო მილენიუმის ეზოში ტარდება ჩვენი სტუდენტები ბრძანდებიან ჩვენი ინდოელი სტუდენტები და აქტიურად არიან ამ ფესტივალის აღნიშვნაში ჩართული ჩვენი უნივერსიტეტი ყველანაირად ხელს უწყობს იმისთვის რომ მათ წარმოაჩინონ თავიანთი კულტურა თავიანთი ტრადიციები ზოგადად უნივერსიტეტი მილენიუმი მომართულია იმისკენ რომ ინტერნაციონალიზაციას შეუწყოს ხელი ქართული სივრცისა მოხდეს აქ ჩვენ მაქსიმალურად ხელს უწყობთ კულტურათა დიალოგს ვაცნობთ ჩვენ სტუდენტებს ქართულ კულტურას ვეცნობით მათ კულტურას ეს არის ცოცხალი პროცესი და ჩვენ ჩართული ვართ დიდი მადლობა. ესე რომ ვისაც გიყვართ ინდური კულტურა და გაინტერესებთ გაეცნოთ უფრო მეტ ინფორმაციას მათ შესახებ და აღნიშნოთ დივალის ფესტივალი, შეგიძლიათ ესტუმროთ ხვალ 6 საათზე მილენიუმის ეზოს. ძალიან დიდი მადლობა სალომე. მართლა ძალიან სასიამოვნო გარემო